მოგესალმებით. ცოტა რთული დღე მექნება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ არ გამოვა რთული დღე. რამოდენიმე კვილი მაქვს ჩასაცმელი გადაწყვეტილება დღეს ეს პროცედურა დავიწყო. დარწმუნებული ვარ, კარგად შეავლეს. აი გოგოებიც მოდიან. გოგოებო. პრივეტ. თქვენს გარეშე არსად არ შეიძლება, ხო წასვლა ჩემი? და იქ რა უნდა გააკეთოთ ახლა რომ წამოხვალთ? მე პლანშეტს წამოვიღე. ესეთი გულშემატკივარი მყავს დანიელა პლანშეტს უყურებს ერთ. კბილებს გამიწმინდა. აა ეგ არის ჩემი ხაზი თუ შენი კბილების მოვლაა. მე გვერდში დაგიდგები, ამოვღებ ორ კბილს. ამან კბილებს ამოვიღებო, ამან კბილებს გავითეთრებო, ამან პლანშეტში ვიყურებიო და ეს არის ამა თვის ჩემი გვერდში დგომა. სხვათა შორის უკვე კონსულტაციაზე ვიყავი და შვიდად ვარ. ნენელა გავიდეთ, ხო? ნუ გეშინია, იმიტომ რომ ნახე მე უკვე მერყევაი. ეხლა მივდივართ ალიო მირჩყულავას 9.11-ში. ესე იგი სამტრედიას ქუჩას როგორც კი გაცდებით, პირველივე შესახვევი ხელ მარჯვნივ არის ეს კლინიკა. აი იქ უნდა შევიდეთ და ეგრევე ისევ ხელ მარჯვნივ და მანდ არის. ესე იგი აქ ვრეკავთ 205-ს. 2 5. მოდი დარეკვას დააწექი, დანი, დარეკვას. დანი, მიდი, აი დარეკვა. უთხარი მოვედი. ამოვედით მეორე სართულზე, წავედით. გაუხვიეთ. მივდივართ პირდაპირ, პირდაპირ, პირდაპირ. გამარჯობა, როგორ ხართ? კარგად, მადლობა. აქ ვიცი, ბევრი რაღაც უნდა გავაკეთოთ და პირველი რითი დავიწყოთ? დავიწყოთ ემილის წმენდით, ჰიგიენა გაგეკეთება პირის დროს და მობრძანდი ემილი, მობრძანდი. შიში ხო არ გვაქვს მე პირების გაჭენის? არა, რა მომზადი? შენ მაყურებელი ხარ? კი. მობრძანდით. როგორ გამოვიყურები? ძალიან მაგარი გამოვიყურები. ვისაც ეშინია, აქ დევს ორი ცალი სათამაშო. აი. რაც ყველაზე მეტად მომეწონა, აქ არის ესეთი ხელსაწყო. გაკეთების პროცესს უყურებ ჩვეულებრივად. რა ხელა პირი გაქვს? აუ, რა საინტერესოა. გინდა ძალიან საინტერესო ოთახი გაჩვენო? კი. ეს არის ჩვენი სტერილიზაციის ოთახი. აქ ხდება პირველი ეტაპი სტერილიზაციის. ხდება ინსტრუმენტების ჩაწყობა. ესეთი ხსნარი არის. იცვლება ყოველ დღე. იქედან ინსტრუმენტები გადმოდის აქ, უფრო სუფთა წყალში, ვტოვებთ ერთი ნახევარი საათი, ანუ 40 წუთი. ხდება ინსტრუმენტების გაშრობა, აი ეგ შიგნით ხედავ და მაგის მერე ხდება შეფუთვა კრაფტში და მაგის მერე ყველაფერი მიდის ავტოკლავში. მოდი რაღაც ხდება. მოდი ეს შევფუთოთ და ფანჯრიდან მოგაწვდები, მერე მოგცემ. კარგი. მე მოვრჩი. აბა დაკრიჩე კიჩები. ჩემი პროცედურაც იწყება, წავედით. დროებით არა, თქვენც გამომყვებით რა. აა, ეს ჩემი ეს კი ჩემი სურათია. აქ ჩანს. რას გავა? ამ არეში ხდება იმპლანტაცია, ორი იმპლანტი უნდა ჩაისვას მარჯვენა მხარეს. და მარცხენა მხარეს უნდა მოხდეს ორი კბილის ექსტრაქცია. ეს ყველაფერი დღეს კეთდება? დღეს კი. დაახლოებით საათნახევარი გაგჭირდება. ამ ყველაფერში საათნახევარი. საათნახევარი, ორი შეიძლება რომ არ მიჩქაროთ. წარმომედგინა რომ 6 საათი მინიმუმ დაჭირდებოდა. ესე სწრაფად კეთდება? ანუ აი ხო გითხრა სწორ ადგილას მოვედი. ანუ გაიჭრება ლორწოვანი, ეს იმპლანტი ჩადის ძვარში და იხურება ჩვეულებრივად. ეს მერე გვირგვინი კეთდება, ანუ ჯერ დროებითი და მერე მუდმივი სამი წლის მერე გაკეთება. ანუ მთავარი ეგ რა ეს უნდა ჩაუსვათ ძვარში, ხო? აი ეს უნდა ჩაისვას ძვარში. ორი ცალი ხო მე? ორი ხო. ანუ ორი კვილი თითო კბილზე თითო იმპლანტი იქნება. ამომივა ახალი კბილები ესე იგი. პირველ რიგში წმინდას გავიკეთებ, რომ ყველანაირი ბაქტერია რომ გავანადგუროთ და მერე უკვე ვიწყებთ იქ. ჰოპ! ესე უნდა. ჰოპ! ესე იგი, კბილები გავისუფთავე, ეხლა კიდევ იწყება მთავარი პროცედურა. ჯერ ანესთეზია გაკეთდება, როგორც იცი, ცოტა ხანი დაველოდებით, მერე ხმას ვეღარ ამოვიღებ ცოტა ხანი, ან კიდე ესე ვიჩილიფინებ და მერე უკვე დავიწყებთ პროცესს. ოპა. ოპ. წამოდი მამიკოს ჩვენ შევხედოთ. ყველაფერი კარგად არის. ეხლა გავიკეთე ანესთეზია. ანესთეზია. ვეღარ ვლაპარაკობ. ენას ვერ გავგრძნობ. ძალიან საინტერესო ვიდეო. 100 წუთის შემდეგ ვეღარ ვლაპარაკობ. მაგრამ ვაძრავ იქ. ორი კვილი ამოვიგე. ძალიან სწრაფად. კი არ გაიცანი ჩემი ვერ არ იყო გაიცანით. მე მქვია ბაგრატი ჩორგოლაშვილი, მე ვარ ქირურგი-იმპლანტოლოგი. ვმუშაობ კლინიკაში ეგო. ეხლა დავიწყებთ იმპლანტაციის პროცედურას. მოვამზადეთ უკვე პაციენტი. ეს არის ქირურგიული სეტი, რომელიც მოგვეხმარება იმპლანტის ჩასმას. ამ ზომების მიხედვით მერე შეესმება იმპლანტი, რომელიც ამორჩეული არის. გავაგრძელეთ ჩვენი ოპერაცია. так. ფიზიოდისპენსერი ქვია მას. ეს გვეხმარება იმპლანტის ჩასმას. სიჩქარეს. ეს არის თვითონ იმპლანტი. მერე ხდება ეს იმპლანტის ამოღება. სუფთა ტიტანი არის. აი ეს შიგნით არის იმპლანტი. აი დასრულდა ოპერაცია. ჩავსვით ორი იმპლანტი. სურათს გადავიღებთ. ეს დასვი რომ არ მივიღო. არ კარგად ისმის ჩემი ხმა. ძალიან კომფორტულად ჩაიარა ყველაფერმა. ძალიან სწრაფად, დიდი მადლობა თქვენ. ესეთი რაღაცის გაკეთება, რომ კომფორტულად ჩაიაროს, უდიეს რეკომენდაციას უწევ ამ ადამიანებს. მაგრამ ამით არ სრულდება. სამ თვეში გაკეთება გვირგვინები, მუდმივი. შემდეგ მაგასაც გადავიღებთ აუცილებლად. წავალ ეხლა და ფაფას შევჯამ. ესე იგი გავიდა ზუსტად 5 დღე. ძალიან კარგი ხასიათი დავბრუნდი, იმიტომ რომ რეალურად ოპერაცია ჩატარდა და შესძიება ძალიან მინიმალური მქონდა. ხო არაფერი არ მაქვს. არა. ეხლა უბრალოდ მოვედი რომ შევიმოწმო მაინც რა სიტუაცია მაქვს. გამარჯობა. გაგიბრუნდით. ხო ხართ? კარგი, მადლობა. კარგად, კარგად. და ტკივილები? არა, საერთოდ არ მქონია ტკივილი. მაგიტომ თავიდანვე ვაძლევ, სანამ ანესთეზია აქვს პაციენტს ვაძლევ წამალს, რო ანესთეზია რო გადის, რო უფრო კომფორტულად იგრძნოს თავი. დავიწყოთ ჩემი სათვალეები. ნეოს არ გლავ? ნეოს კი. ახლა ნაკელები რაც გიშლის იმას მოვაშორებ. ლევანისთან მორჩით, ყველაფერი კარგად მიდის პროცესი. შენი სამი დეკრევა მოვიდა და ისეც ვნახოთ. დანი, ეს არის შენი სიბრძნის კბილები, სურათი. ანუ ორი სიბრძნის კბილი გაქვს, ამოსაღები. აჰა, ოკეი, ეს არის. მეშვიდე სულ შლის, იქედა მხარეთაც და მეორე მხარეც. კნიმეული არ იქნება. ჩვენთან მარტივად და სწრაფად გაკეთდება ეს ყველაფერი და კომფორტულად შენთვის. გასაგებია. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით და დიდი რეკომენდაცია ამ კლინიკას.